Lucio, სასამართლო პრეზიდენტის უფლებამოსილების ვადის გაზრდასთან დაკავშირებით საჩივარს განიხილავს არჩელი ირმა ინაშვილმა დავით თარხანმოურავმა და იოსებ მანჯავიძემ 2013 წლის 4 იანვარს შეიტანეს. მოსარჩელე მხარე ფიქრობს, რომ ცვლილებებით მოქალაქეების უფლებები დაირღვა, რომლებმაც პრეზიდენტი 5 წლის ვადით აირჩიეს. პროცესი ამ წუთებშიც მიმდინარეობს და მას საკმაოდ ბევრი მოქალაქე და დაინტერესებული პირი ესწრება. Არის იმ მუხლის ანტიკონსტიტუციურად ცნობა, რომელი მუხლითაც 2006 წლის 27 დეკემბერს ცვლილება შევიდა კონსტიტუციით და რომლითაც პრაქტიკულად პრეზიდენტმა მიისაკუთრა 10 თვე, მინიმუმ 10 თვე. ანუ ეს არის პრაქტიკულად მსოფლიოში არნახული პრეცედენტი,